Intros musica. What up? It's Beka. Gamarjoba khalkho, rogor zandebit davrdit momdevno videoti. Da gveghirsa chveni akhali kartuli tamashis gadageba. Rogor davanonset Facebook gverdze da community-shi, unda gamosuliqo ideashi 29 dekembramde tu 26 dekembramde zustat armaxsos, mara gdaagvienda ragats problemebi sheekhnat development-shi da shesabamisat gadaido. Sanervilo agaraperia ukve ak aris es tamashi, shegilat chaitserot Android-ebze mkholot, iOS-ze ar mak informatsia mgoni ar sheileba jojirobit. Links davtobebs aghtserashi, aseve developeris link-its ikneba აღწერაში Facebook გვერდი რა თქმა უნდა. Ну, მოკლედ ჩაიწერეთ, გაერთეთ, ითამაშეთ. კარგი თამაში იქნება, სავარაუდოდ. ასევე თუ გახსოვთ ამ თამაშის ერთ-ერთ პერსონაჟს ვახმოვანებ მეც. ის თუ რომელ პერსონაჟს ვახმოვანებ, მაგას რა თქმა უნდა, Let's Play დროს ვნახავთ, ასე რომ ყოველი ზედმეტი ლაილაის გარაშე დევიწყოთ. ლოლა, შუა საუკუნეები. დაწყებაი. დონე 1 სირთული ადვილიო. ოკეი, ძალიან კაი, მე მოხარული ვარ სირთული როცა ადვილი არის. თავიდან ინგლისურად იქნება როგორც ჩანს. Azarin destroyed too many kingdoms. Everyone was afraid to hear his name. Some even called him Death. Azarin. He had a huge sword and a crown of hell. Azarin was able to bring dead and other horrible creatures to life through these forces. It was Azarin who spread the Black Death into a world that has already killed hundreds of thousands of people. Azarin, Shavuchidi. Strapator kutkhulob, tsaigitet rogorm. Daapauzet shualedebshi. Aha, okay. Azarinma gaavtsela Shavuchirio da ცუდი როჟა არისო ძაანო აზერონი დემონი აზერონი დააჭირეთ რომ გააგზელოთ დავაჭიროთ უუ ლეველი 1 გამარჯობა ლოლა ლეველი 1 აი ციემაღლა თუ შეიძლება დააჭრი ამას და ამას ანა და 60 დააჭრი სპეის ახტომისთვის დააჭრი შიფტს დაშისთვის დაში გვაქვს რა მაგარია და ეს როლისთვის რა მაგარია დაში და ექონია ეს როლა ოკეი ძალიან კაი ცოტა ხმამაღალია ჩვენი რისრები. ოჰაი, დაში რა ყოფილა. ოკეი, ტოტემი. სავარაუდოდ ჩეკპოინტი იქნება ეს ტოტემი, ხო? გამარჯობა. ეს ვინ არის, ნეტა? ეი, შენ მან, ვინ ხარ? ლოლა ეუბნება, ვინა ხარო? გამარჯობა, მცველო. მე რაკეოსი ვარ, დროის ღმერთი. დედო, რა კარგად გდაშდა ხმაი თურმე. რაკეოსი ვყოფილვარ დროის ღმერთიო, რა ხედავ შენ თურმე, ნეტა ვისი ხმა არის? აი, არ მეცნობა. მე რა დამიძახე და სად ვარ? რა დაგიძახე და მწველი დაგიძახე. ოკეი, რა დამიძახე სად ვარ? მე ამოგარჩიე, რადგან გადაარჩინო სამყარო შავიჭირისგან, რომელიც გააფრთხილა დემონმა, სახელად აზერონმა. ოხე, საზერონი? აზერონი არის უძლეველი. მან ჩვენი დროის მწველი უკვე დაამარცხა და შენ ბოლო იმედი ხარ სამყაროს გადასარჩენად. თორეს უყველას დედა გვაქვს. ეს არ შეიმჩნიოთ ეს მთხოვეს დეველოპერებმა ასე. ცენზურა ადევს ყველაფერი კარგად და დამშვიდით. მე რა გქვიტყვის ლოლა? ლოლა, თქვი რამე. არ დამტოვო ისე. ყველაფერს გავაკეთებ ამ სამყაროს გადასარჩენად. და რა არის ჩემი პირველი დავალება? რა არისო ჩემი პირველი დავალება? აბა რა არის? პირველ რიგში მოგიწევს ისწავლო ბრძოლა და გაიარო მარტივი დავალებები. ამის შემდეგ შეგხვდები. აი ჩემო ძმაო, სხვათაშორის ძალიან კარგი ვოის აქტორი არის, ვინც ამას ახმოვანებს. პლუსი დაუწერეთ, დიახ, გაგზელება. კარგი, შეგხვდებით მალე. კაი ჩემო ძმაო, შეგხვდები. რაკეოს, ხო, რაკეოსი ქვია. დროის მერტი რაკეოსი. აზერონი, დემონი. გასაგებია, ყველა ჩარაქტერებს ვიცნობთ. წაპყობ, წაპყობ, ძალიან ხმაღლად წაპყობ. ენ დაალე, ჰოპ და დაშ. უუ, ნაის დაში. ვოლ ჯამპი მაქვს, რა თქმა უნდა, მაქვს. ასწორებს მექანიკა. მაუსი გავწიოთ. უუ. ნაის გლოუ ეფექტი. გრაფიკა ნორმალურია, პიქსელ არტისთვის კაია. ძალიან მივდაშე ძალიან. ო, აქ რო ჩავორდი, ყავი ცუდი პონტი გამოვიდოდა და გვაზრდ მოკვდებოდი, დიახ. შენიერი. ენემისად ყავს. ა, დაარვა, დაკეოს. შემოტებით გაიარე ჩემი დავალებები. არაფერი ზედი დავალება არ მოგიცია, მარა ჯანდაბას. არ მომიცია, არ მოგიცია? როგორ თქვათ? და კამერა ძალიან ახლოს ხო არაა, მაიც ერთ წამი. ასე, ასე ჯობია. დიახ. ძალიან ახლოს ვიყავით ერთმანეთთან, უკაცრავად. გაგძლებაი. კარგად გავიარეთ, ძალიან კარგი წარმატებით გავიარეთ. და შენ ხარ მზად დაუპირისპირდე აზეროს, მაგრამ სანამ მიუახლოვდები, მოგიწევს დაამარცხო სხვადასხვა არსებები, რომლებიც მკვდრეთით აღსდგნენ. ხედავ შენ, გვაშინებს ეს რაკეოსი რა უნდა? ლოლა, რას გეტყვი ლოლა?
ამავდროულად მოგიწევს გაიაროს სხვადასხვა დაბრკოლებები და სასიკვდილო მახეები. ახალი ამბავი რომ ეს თამაში დაბრკოლებები იქნება. ხილად იყავი, შენ ბოლო იმედი ხარ სამყაროსთვის. იმედს არ გაგიცურებ, ძმაო. დავაი ლოლა, წავედით. პირველ რიგში, წადებით უძიხე სიმაგრეში. შეისწავლეთ, ამეც იქ შეგხვდები. ეს ბოლოში ენა და მიმნასავით ეთყობა, თან არ შეიმჩნიოთ ჩემი პირველი voice acting-ია. მე ჩიქ შეგხვდები მეთქი, მე ჩიქ შეგხვდები. გილოცავ, შენ გაიარე ეს level-ი. ოჰო, პირველი level-ი გავლილია, ეს tutorial level-ი ყოფილა ძალიან კარგი. სულამდე დონე არის, არ მახსოვს. Level-ი 2. და აქ უკვე სიცოცხლეც გვაქვს. გამარჯობა, გაგიმარჯოთ, მე მქვია ლოლა. სადა ხართ აბა? აკ, სპაიკები. კლასიკური დაბრკოლება. არაფერი რთული ჩვენთვის. Double jump-იც გქონია. მომწონს ეს რაღაცები უკვე. ჩვენი environment-ია, კარგი ადგილია. Alle hop, ასე ვქნათ. ესეც, კაი, პრიმიტიული დაბრკოლება არის. Wizzy-ესი. არაფერი სანერვიულო არ არის. კინა გამდებს შეგრევეზეთ. ეს ასე შემოკარგებო. ოჰ! ოჰ! არა, არ მოკვდე, აქ არ მოკვდე. დამოვიწა რომ wall jump-ი გქონდა და ესე არ უნდა გამიყენო მაგათ. არა! რატო გადავრჩი? არ უნდა გადავრჩენ ლიყავი, კაი, ჩვენ პირველი სექტები ძალიან კარგი. ძალიან სულ უნდა დავიბრიდე. მაგრამ არა უშავს, ვსწავლობ ეხლა ხო ხვდებით რა მექანიკას ვეჩვევი. კინაღამ. ოკეი, ოკეი. Double jump-ი აქ ბიკარატო არ ახდი წეგან double jump-ი ხო გაქ? ეგეც დამავიწყდა. დიახ. და ყველაფერი გავიწყდება, ბექა რა გჭირს? რამდენი წლის ხარ? ოკეი. Very much easy. ასე. აა, სად გადავრჩი? ტოტემ, checkpoint. გენიალური. აა! რები ეცემა. მე შეიძლება თუ პროგრამსტრესავი sound effect-ები რო არაქს იქ. მაგრამ ტოტემი აქ არის. თავარი ეგ არის. აა, გადახტი. არა, არ გამოვასე. უცებ გამოვთვლი, ხა ნახეთ. ეს ასე. აწიე level-ი. ჰოპ, ჰოპ. ასე. მოვატყუოთ. აი ესე. მეორჯერ გადმოვა? არა, მეორჯერ არა. მეორჯერ არ გადმოვაგდებსო. ასე, ასე. რა თქმა უნდა, ჩემ ხელშია ყველაფერი. ესეც ბოლო იყო, აი ბოლო იყო. End ბოლო. რა თქმა უნდა, ჩემოკარგებო, ეჭვიცარ შეგეპაროთ, ლოლა მოდის. აჰა, არაფერ ჩამოვარდეს, არაფერ ჩამოვარდეს მეთქი. აქ რაღაცა ჩამოგორდება. ვიცი, ასეთ თამაშებში ყოველთვის ეგრე ხდება, ასე რომ მოვემზადეთ, დავლიეთ ჩაი და წევედით. აჰ, არაფერ ჩამოვარდება, ხედავ შენ. არა და კონდა შანსი რომ რაღაცა გაიკეთებინა. Developer. აი. ცოტა რაღაცა ექსტრემი შეძინე. ა ეს უიზიეს იქნება, იმიტომ რომ double jump-ი გვაქვს ხალხო, თუ არაფერს არ გვაჩვენებს კიდე და სურპრიზებს არ გვიმზადებს ეს თამაში, აქ ძალიან ნატურად გავივლით. Alle hop. აჰა. ოდნავადაც კი არ გავფლენდები, ისე გაივლი. უშვენიერესი. აი, შემდეგი დაბრკოლება. უუ, სიგნალეში ჩავედით, მომწონს. Nice atmosphere. აი, ეს glow effect-ები ძალიან მოუხდა. Bravo. მაინც Unity-ზეა დაწერილი რა, ანუ Unity ლამაზი engine-ია, კარგად განვითარდა. აჰა, ვიცი, ვიცი, ეს რა ხდება აქ, ეს დაბრკოლებები. ჩემთვის სიახლე არ არის. აა, თავარია თქვენ რომ მოიქცე. რა ხდებია? Rebisuya. Რა არის ეს რა ხდება? Rebi, Rebisuya. ჰა? თუ ეს იმის ხმა არის ლავას, ლავის, ლავას ხმა, ლავის ხმა. აკაც გამოთლობინდა. ოკეი. ახლომახლო checkpoint-ი მქონდა, ხო? კი. ოჰო. ოჰო, ბეკა. ოჰო, ბეკა, პირველი ვეჯერზე, ბეკა. ბეკა, იცოდე, პირველი ვეჯერზე. აუ, როგორი მხეცი ვარ და ეს ლავის ხმარ ყოფილა, ამ თეცხლოვანი რაღაცების ხმარ ყოფილა. დავაი. ეგ ახარ. ჰი, აჰო. ოკეი. სწრაფად შევა, კი, ერთხელ იზავს. Checkpoint-ი. უადვილესი. შანსი არა, ვერაფერ გამაკვირდეთ. ჯერჯერობით. აქ ისე ხვდები ვერა. აქაც არაფერს ნელი არ იქნება. ერთი მინუსი ისაა აქ, რომ ძალიან ბნელია. მინუსი რა? თვალებში მანათებს პირდაპირ განათება და ცოტა ბნელი არის ეს ადგილი ჩემთვის. თქვენ წესით ჩვეულებრივ დაინახავთ. ეს ერთი ახტომა, ეს მეორე ახტომა. აა, კაი, არ გამოვიდა. ვიპანიკე. ვიპანიკე, ჩემბრალია.
აх, აი ხა, აქედან უნდა ავხდე მანდა მაინც. მაგრამ არ მგონია. არა. ტყუილ მოიკალი თავი. კაი, საუნდ ეფექტები არ აქვს სიკვდილის. ოკეი. ან შეიძლება არის და მე არ ჩამეწვირთა ნორმალურად. მაინც ახალი გამოსულია თამაში და ბაგები ექნება ხალხ. ასე რომ მოითმინეთ. ოპა, სამი ჯამპი გავაკეთე? აა. 1 2 არა, ჯერ არა. 1 2 ახლა. 1 2 ახლა. ოჰო, საით ახლა, საით, საით, აქ უნდა მოსულიყავი ვაფშე? რა უნდა ვქნა? ნეიმე დედა, აიმე დედა, აი აქეთ, ოკეი, გასაგებია. გონი გამომივიდა. ხო გამომივიდა, კი გამომივიდა. აქ ასე, აუფ, აუფ, მე გადავებს თქვენ. ასე. ოჰო, ასე არ ყოფილა. მაღლა ვერავდივარ, ანუ ეჭველი ეს დაწყვილებაც უნდა გავიარო. როგორ გამოვთვალოთ ახლა? მოიცა. მოიცა, მოიცა. ასე რო ქნა. ო, გენიოსი, გენიოსი ვარ ხალხო, მაგიარეთ. აჰა. ფუ. მოიცა, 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 მოიცა. ო, იესე. ვინმე შეჭიგებარებოდათ? არც მე. დააკ, დააკ, აკრა ხდება. ვოლ ჯამპი, ვოლ ჯამპი, ვოლ ჯამპი. აკ რაღაცა ისვრის. მაგრამ რეინჯი აქვს როგორც ჩანს. რეინჯი რახანაც კარგია. ჰოპ, ჰოპ, გამოვთვალოთ რომ. და რა თქმა უნდა, აქედან ვაგრძელებთ. არაფერი უკვე მივხვდი. რა რა ხდება და როგორ ხდება, ასე რომ ამ ყველაფერს გადავახვევთ ნუგეშით. დააკ, სტარ ნომერი 2. არ გოგვიმართლა პირველ ჯერზე. აა, ვიცეს მოხნა. ეხა ნახეთ. ჰოპ, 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 ასე. ნელა, ნელა. ოი. ასე რო ქნა. არა, აუ, რა უქენი, კი წავსულიყავი გვერდზე, სავარაუდოდ არც მეხებოდა ის რაღაცა. აქ არ მოახცევს, არ მოახცევს, ძალიან კარგი. ანუ მაქვს დრო. ჰოპ. ჰოპ, ჰოპ. ასე. მერე. ოკეი. ასე. ჰოპ, ჰოპ, ავხდით. შენიალური. ახლა რა უნდა ვქნა? ოკეი, მოდის ეს, მიდის ის, მოდის ეს, მიდის ის. უნდა გამოვთვალოთ, აი რა უნდა ვქნა. გამსტრესავი რაღაცა კი ჩანს, მაგრამ შეიძლება, შეიძლება, გამკლავება შეიძლება. ანუ წამოვედით აქეთ. ვიპანიკე, ვიპანიკე. ასე. ჰოპ, ჰოპ. ვიპოვე, ვიპოვე, საძვენი ვიპოვე. ძალიან კარგი. ახლა საით. ნუ თუ გავედით გარეთ. გილოცავ, შენ გაიარე ეს ლეველი. აი ეს მესმის ძმაო. პროფესიონალური იქნები ადამიანი, მაინც ხوازზე ხარ. უუ, გამის ლეველი. ამბიენტ საუნდით. აბა, აქ რა ხდება? ერთი ლეველიც მივაყოლოთ. ჰელო. გამარჯობა, ჩეკპოინტი. ეს მოძრავს ეს პლატფორმა უეჭველი. დავხვდით. კლასიკური დაბკოლება, კლასიკური დაბკოლება, სადაც არ უნდა იპანიკოთ, ჩემთან ერთად იპანიკოთ, ძალიან გთხოვთ. ეს ასე, მე ოპ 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 და ასე, ოპ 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 ოპ. არ მომეწონა. ეს სტარტი. ალე ჰოპ. ჰოთე, ასე. ოპასო! ო ნინძა ვარ. იმენან ნინძა ვარ. ო, კიდე кай. ჩეკპოინტი. მომე რა, აქ მომე ჩეკპოინტი რა გთხოვ რა. არაო, кай. როდოვსკი პოეს და მაღლა ავიდე. პირდაპირ მაღლა ავიდე. არა, кай. დაში. ჰო, დაში არ გამომიყენები, დაში რამაში გამომადგებოდა? არ ვიცი, დამოვისტა დაში რომ მქონდა. აუ, ლაბირინთი სპორტია. кай, хорошо. ეს ასე. ეს ასე. ჰოპ, ეს ასე. არა, პრეზნელი აქ არისო. ო! მეთქი პირდაპირ მესრის გული გამისკდა. აქ დაბლონ ჩავიდე. ანუ ახლა. სად გადავრჩი? აქ რა უნდა ვქნა? აქ უნდა გავყვე? აუხე, ჰო, ასე. ხალხო, გენიოს, ჩეკპოინტი მომე. ბიჭო. ესეც ასე. მადლობა ვის ჯეოსელს. აკაც, იგივე დაბკოლება? აკაც, იგივე დაბკოლება? აკაც, იგივე დაბკოლება? აკაც, იგივე დაბკოლება? ჩეკპოინტი მაქვს, ხო? ხო მაქვს, კი მაქვს. იგივე დაბკოლება? ჰოპ, ჰოპ, დაბლ ჯამპი. ო, გათვალა, გამოთვალა. ო! ჰუ, მეგობრებო. თქვენ უყურებთ მასტერს სამუშაოზე. როგორც თითქმის. ძალიან კარგი, ვაგრძელებთ.
ჩეკპოინტი არა მაქვს ჯერჯერობით და ძალიან სტრესავს ეგ ფაქტორი ჩეკპოინტი არა მაქვს. კაი, დაუფიქრებლად, დაუფიქრებლად. დაუფიქრებლად მეთქე მაგალა რაღაცა ყოფილა. არ დაუშ შეცდომები, უაზრო შეცდომები. არ დაუშ. ვაბეკამ. ოჰო. ყველაფერი გზია. ყველაფერი იდეალურადა. так, სადა გვაქვს აქ რუფი? აჰა. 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 გასაგებია. ის სტრესზე მიდის, აქ ვერა ხვდები. ჯიგარი ხარ? ეს დაანელია. მგონი მივხვდი. ასე. აჰა, ხოთქი მივხვდი. ხოთქი მივხვდი თქო. აა, ეს პატარა ბაგი ვიპოვე რა, კედელზე მიწოთავ. ჭერდე მიწოთავ. აა, ასე. ოკეი. აჰა, გამოვიცანე და დაყფილა. And იხტუნავე. ყველაფერი გზა. ნელა. ვოლ ჯამპი ტყუილა არ გამოიყენო. აა, მერე. მერე, მერე. აი, გახარ. ნელა, ჩემო კაცო, ნელა. ოო, კარგი ხარ. უიზიესი, უიზიესი, რამე ცოტა ისეთი. გამოუშვით. გადახტები კი. ო, შეამოწმეთ შემიძლია თუ არა. მხდიკა. გადავრჩი. ძალიან კაი. ახლა საით. ახლა საით უნდა წავიდე აქეთ, ხო? არა, საით უნდა წავიდე. ოო, არ მოკვდე, არ მოკვდე ძალიან თუ არ მოკვდე. იდეა სწორა, ძალიან კაი. მეშინა და. არა, მე დოდა ჩასვლა ჩეკპოინტი მომე რა. არა, პერი მესროლ ჩეკპოინტი მომე. ოპა ჩეკპოინტი. ზუსტად ასე უნდა ხალხო ისწავლეთ. ეს რა არის? ეს ვარდება, რა თქმა უნდა ვარდება, რა თქმა უნდა ვარდებოდეს. კიდე კაი ჩეკპოინტი გვაქვს აქ. გამაგდით ხალხო. ჰოპ. ოო, სინგლ ჯამპი რატო გამოდის? კაი. პლატფორმა ჯამპს არ მინეს სტარტებს. ჰოპ. იზი. იზი. დამოღება უნდა იზი. თქმა უნდა. აქ რა არის? ცეცხლ მფრქვევი. მაგას აჯობია. აუ, არ გამომივიდა. რაზე უნდა დავდგე? თვითონ ამ ცეცხლ მფრქვევებზე უნდა დავდგე? ასე? მაიცა? აჰა. არ გამომივიდა შევიტრუსე ცოცხლად. ასე. ჰოპ. აკ და მაინც ეს ამან არა ინტოს მეთქი ეს და მან და მაინც ეს აინტო. გადავრჩი, შანსია რა გადავრჩი. არა ინტო ჯერ, ჯერ არა ინტო, არა ინტო მეთქი ჯერ. არა დაშით გადავიდე მეორეზე არა? მეორეს მერე დაშით რო წავიდე. აი ეგრე, კარგი ხარ. მერე არა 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 ინტო. დაში გამოვიდა. უჰუ. დაშიც გამომადგა. ახლა უი მე დედა. არის როლო. არის როლო, ძალიან არის როლო. ვაი მე, ვაი მე, ვაი მე. დედა, ორი ერთად მიღადავები თქვენ. ოო, სამი ერთად თქვენი. არა, ოო, გადავრჩი. ოთხი ერთად არიყოს რა. უუ, იმე დედა, როგორ გადავრჩი? არ ვიცი. ჯერაც როგორ ცოცხლობ? კარგი ბოლო იყო იმედია. არა, ბოლო არ იყო. კაი. მიღადავებით ეს რა არის? ჰოპ, აი ესე. ოო, გადავრჩი. კარგი, ახლა აკავრობას გადავრჩეთ. იმედა. როგორ მე გადაურჩი, როგორ მე? უუ, იმედა. Oh my god. Oh my god. ჰო. შანსი არა, შანსი არა. შანსი არა, შანსი არა, ვერ გადაურჩები. ვერ გადაურჩები ხალხო ამას, გამორიცხულია. ამას როგორ გონა გადაურჩე, გადაურჩი როგორ კაც. იმე. ოთხიანი არიყოს რა. უსამიანია. შუ არის როლო, შუ არის როლო მეცკი. ბოლო იყო, ხო? ბოლო იყო. კაი, როგორმე, როგორმე რამენარიად გამოვთვალოთ ხალხო, ხა უკვე. ეხლა უკვე ნერვებშილი საქაურობა. აი. უუ. ნადრევოთ ხარ ხვდები ხოლმე ესე. უუ, არა, ნადრევოთ არ ხვდები, კარგად ხვდებოდი, რა მინდოდა. კონცენტრაცია, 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 სრული კონცენტრაცია, კონცენტრაცია მეთქი. ედა, ჰოპ. არ მესულო, არ. ვაიმე, ვაიმე, დავიღალე, დავიღალე. როგორმე დამითმე, როგორმე დამითმე. როგორმე შეგიძლია რომ დამითმო ხო როგორმე? უუ, სად გადავრჩი? სამი ერთად. სამი ერთად არ მინდა, ცუდია სამი ერთად. უუ. ერთი აქ მარტო, მერე ორია, ისევ ორია. ორია ისევ ბექა, ისევ ორია. რა შეიძლება გვიან ჩამოხტი? სამია. ოპა. უუ, გადავრჩი ხალხო, შანსი არა ამჯერა. აღარ მინდა, აღარ მესროლო, არაფერი ძალიან გთხო რა, ჩეკპოინტი მომე, ჩეკპოინტი მესროლე თუ გინდა. დარჩენი არაფერი მესროლო. არიკა. Dark Village. მალე Dark Village იქნებაო, კარგი. ჩეკპოინტი მომე. ჩეკპოინტი მომე, თორე გავრეკავ. გავაფრე. გესვრი. ბანკი რაღაცა გესვრი. ყველაფერს გესვრით. ენემი არ გამიჩთოთ.
გესმით? ენემი მიიღო ისე მართლა? რა მენემი გაიჩითა და მოკალი? ჩეკპოინტი. აა, მორჩესა ლეველი რა. ეს არის მესამე ლეველი, სულ არის ხუთი ლეველი. სავარაუდოდ მეორე ნაწილში დავხურავთ ამ თამარს, ხო? იმედია. უუ, როგორი ატმოსფერული ადგილი გაიჩითა. ოკეი, როგორც ჩანს ეს აპლაუზზე ვართ. ჩეკპოინტი მაქვს, არაფრის მაშინია. შეიარაღებული ვარ, ისრები მაქვს. არაფერი გამომიხდეს რა. ის რა არის? ოო! ვინ არის? არიქა, ბოს ფაიტი. მოკდი. როგორ მოკლა? რა შვება ეს რაღაცა? მეგობარ. მოკდი. როდის მოკდება? რამდენ სროლაში მოკდება? არ მომიკარო, არ მომიკარო. მოკდი. ნაიც მუსიკა. არიქა. ძალიან ხო, ძალიან ხო. ოჰო, ჩემი კაი, დაქნა ეს. ასე ვისვლოთ. ბოლომდე გამოვიყენოთ ადგილი, ბოლომდე. ადრე თუ გინდა ხომ მოკვდება. ოპა, ასე. უუ, დაში გამომადგა ხალხო. უუ! არიქა. დიდი. სუკანონ ლაგავა მოკვდი. არა, ოკეი. აა, სტრაფდა. რატო სტრაფდა? უუ! ასტრაფდა ხალხო. გაბრაზდა ალბათ. ალბათ გაბრაზდა. ალბათ გავაბრაზეთ. დიახ, გავაბრაზეთ. მოკდი. ჩემი სიცოცხლე. იმედია სულ მაკრ, სულ არ მაკრდა იმედია. არიქა, რა ხელაზე მახტუნებს. ასე. უკალი, შანსი არა. ჰო! იმენა უბოს ფაიტესი იყო მომეწონა. მე რა მე ვნავახიო? არა, კაი. აგზელებს გზას. შემიღახარ, ვინ ჩემ ფეხები ხარ? ეს არის აზერონი? მახინჯიკია. ახლა რა უნდა ვქნათ? ახლა ეს ტრეველი, ხო? ალბათ. ხო, კი, შევეხმიენ დეველოპერებს და ეს უნდა გაღებულიყო ეს კარები, ეს ჩემთან გაიბაგა, ეს PC ვერსია მაქვს მე და არასტაბილურია ძალიან, კონკრეტულად ჩემთვის აგაკეთებული. ასე რომ თქვენ ეგეთი პრობლემა არ შეგექმნებათ. Ну, მე-4 და მე-5 ლეველებს გავალთ შემდეგ ვიდეოში და დავხუროთ კიდევაც ამ თამაშს ავარაუდოთ. ხო და ესეც ასე პირველი ეპიზოდი დასასრულს მივახლოვ და შემდეგი ეპიზოდი იქნება უკვე მე-4, მე-5 ლეველი და თამაში დაიხურება. შეგახსენებთ თუ ამ თამაშის ლინკი აღწერაში იქნება, თქვენ Android მოწყობილობებზე შეგიძლიათ ჩაიწეროთ. აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში თუ როგორ გავარვთი თავი voice acting-ზე, მედია ძალიან არ ვითრაიარე და ძალიან კრინჯი არ გამოვიდა. შემეძლოთ რომ თავი გავარვთი მაინც, პირველისთვის ცუდი არ არის. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ, მიადისლაიქეთ, თუ კომენტარი დატოვეთ, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ თუ ყველას. და ფეი